ესტაფეთა. ელენე ბილიხოძის სპორტული ток-შოუ. ესტაფეთა. მოგესალმებით, ეთერშია სპორტული ток-შოუ ესტაფეთა მიკროფონთან ელენე ბილიხოძე. წარმოგიდგენთ დღევანდელი ჩვენი გადაცემის სტუმრებს, განათლების, სპორტისა და ახალგაზრდულ საქმეთა საქალაქო სამსახური სპორტის განყოფილების უფროსი ბატონი გეგაზურაბაშვილი და ჩვენი ეტლით მოფარიკავები, ჩვენი გმირები ირმა ხეცურიანი და ნინო თიბილაშვილი. შემოგვიერთით 240-91-92 კითხვას და მოსაზრებას რადიო 1.gz-ით. თავარი სპორტული მოვლენების მიმოხილვა, კომენტარი, ანალიზი, მიღწევები და განცდილი მარცხი, მედალი და ხალხის აღიარება. ყველაზე ამაღელვებელი და აზარტული სპორტის სამყარო ელენე ბილიხოძის გადაცემებში. სამუშაო დღეებში 8 საათსა და 5 წუთზე, 9 საათსა და 5 წუთზე, 19 საათსა და 15 წუთზე, 22 საათსა და 20 წუთზე, შაბათ-კვირას 22 საათზე, საზოგადოებრივი რადიო ეთერში. კიდევ ერთხელ მოგესალმებით, მადლობა რომ ხართ დღევანდელი ჩვენი გადაცემის სტუმრები. კიდევ ერთხელ მოგილოცავთ მსოფლიო თასზე მიღწეულ წარმატებას და მოდით ბატონ გეკა, თავდაპირველად თქვენ ბრძანეთ, როგორი იყო თავად შეჯიბრი და რამდენად ელოდით ჩვენი აი ამ ორი გმირის ასეთ ტრიუმფს? მოგესალმებით, მოგესალმებით თქვენს რადიო მსმენელს. რა თქმა უნდა, მოლოდინი იყო შედეგის. ქალბატონი ირმა ხეცურიანი მოგეხსენებათ, რავალგზის გამარჯვებულია სხვადასხვა ჩემპიონატის ტურნირების, თასების, ასევე ნინიც უკვე ახალგაზრდებს შორის იყო წარმატებულს მიაღწია ახალგაზრდებს შორის და უკვე აქაც ბრინჯაოს მედალი დაიმსახურა და იმა მოგესალმებით ბრინჯაოს მედალი აიყო რაპირაში, რაპირით ფარიკაობაში და ხმალში გამარჯვება მოიპოვა და აღიღრა ქართული ჰიმნი ქალაქ პიზაში. ასე რომ ჩვენ მოლოდინი დიდი ქონდა და მინდა ვთქვა რომ გაგვიმართა და ძალიან კარგი შედეგი დაუბრუნდით იტალიიდან. გოგონებო, თქვენამდენად ქონდათ აი ეს მოლოდინი ირმა? მოდით თავდაპირველად თქვენ ბრძანეთ. მოგესალმებით, მოგესალმებით მსმენელს. რა ვიცი, მოლოდინი ყოველთვის გვაქვს ყველა შეჯიბრზე, როცა კი დაიგეგმება და მივდივართ ინტენსიური ვარჯიშის შედეგად, გვაქვს ის შეგრძნება რომ აუცილებლად ნუ მედლით უნდა წამოვიდეთ. მაქვს ხოლმე პერიოდი, როდესაც ბრძოლამდე ძალიან მშვიდად ვარ, თუმცა ბრძოლის დაწყებისთანავე რაღაც შიშის განცდა მიპყრობს და მიპყრობს ესეთი შეგრძნება, რომ თითქოს და ჩემი თვითრწმენა ნუ მერღეობს. მაგრამ ამ ეტაპზე და ამჯერად რაპირთ ფარიკაობაში ალბათ გადამწონა ცოტა შიშის ფაქტორმა და იმიტომ მესამე ადგილს დავჭერდი ბრინჯაოს მედალს და შემდეგ უკვე ანუ 19-ში ხმლით ფარიკაობა დაგვირგვინდა ოქროთი. ვერ ვიტყვი რომ ადვილი იყო, რთული გზაგავი არა, მაგრამ წარმატებით და გადავლახე ის ყველაზე დიდი ბარიერი ჩემთვის, რასაც ფსიქოლოგიური მომენტი ჰქვია ჩემს სპორტულ კარიერაში, რომელიც ხშირად მიშლის ხოლმე ხელს. ნინი, რა სიტყვით თქვენ? თქვენთვის რამდენად რთულია ეს ფსიქოლოგიური ბარიერები? ჩემთვის აი იმას ვეუბნები ხოლმე ხშირად, რაღაც მელოდია მაქვს ტვინში და აი მელოდიაზე ვფარიკავ, ასე ვთქვათ და რა ვიცი, მე პერიოდად კმაყოფილი ვარ ჩემი შედეგით, იმას შედეგითაც რა თქმა უნდა და აი საქართველოს ჰიმნი რომ მაშღერდა, ერთმანეთს უყურებთ ის და გვეტირებოდა კიდეც. რამდენად ემოციურია, როდესაც ხართ ერთმანეთის კომაგები? ჩვენ ანუ მოგეხსენებით რომ ძალიან ისეთი წირი გუნდი ვართ, ორი ადამიანისგან შედგება ჩვენი გუნდი და ზოგადად მივდივართ ხოლმე სამი ადამიანი, ჩვენი მწვრთნელი, მე და ნინა. ამ ეტაპზე ნუ ბევრნი იყვნენ და ალბათ ამანაც იმოქმედა და ესე გავლენაც იყო რა თქმა უნდა ჩვენს გამარჯვება შეიტანა წვლილი ამ რაღაცამ. თუმცა როდესაც არ ემთხვევა ჩემი და ნინას ფარიკაობის დღეები ერთმანეთს ან დრო, მე ვდგავარ ნინას და ჩვენი მწვრთნელიდან, მე მგონი ჩვენ ყველაზე ხმაურობ ყვირით, ვქომაგობთ, გულშემატკივრობთ და ესევე ნუ ნინაც, როცა ჩემი დროა უკვე ფარიკაობის და ნინას თავისუფალი დრო აქვს, როგორც შეგვიძლია ერთმანეთს ვამხნევებთ და მე მგონი კარგი დახმარებაა ეს სულიერი მომენტი და სხვათა შორის.
ანუ გულშემატკივრობა უფრო სანერვიულა ხოლმე ჩვენთვის, ვიდრე ფარიკაობა, იმიტომ რომ ზოგადად ფარიკაობას უყურებს, ეს ან ემოციებში ვიჭრებით. იმიტომ რომ საფარიკაობ საერთოდ არავის ხმარი გესმის და შენ გულშემატკივრობ, პირიქით გინდა რომ გააგებინო შენ ხმა ცოტა სხვანაირი. გასაგებია. და კიდევ ერთხელ გადაცემის დაწყებამდე თქვი, მადლობა ბატონ გეგა თქვენ, რომ მოგვეცით საშუალება თქო პირდაპირ ეთერში გვეხილა ყველა ეს შეჯიბრი და ჩვენი გოგონების მართლაც ეს ტრიუმფი და საკმაოდ ემოციური იყო თქვენი შეძახილები ერთიც აბა შენიც ეს გესმოდა ხო გოგონებო ნამდვილად მოვეცადეთ რა თქმა უნდა ყველანაირი საშუალებით რომ არა მარტო ჩვენ საქართველოს მოსახლეობასაც ეხილა ეს კადრები განებრივ არ ვართ სამწუხაროდ ამისგან იმიტომ რომ როგორც ახსენდა იმამ მიდიან ხოლმე მწვნელი და მოფარიკავეები და ის დრო აღარჩება მწვნელს და მათ რო კიდე რაღაც ლაივი ან რაღაც ისეთი გადაიღონ და ჩამოიტანო. ამიტომ ვეცადე რა თქმა უნდა და ძალიან დიდი გამოხმაურება ქონდა და ძალიან გამიხარდა რომ ძალიან დიდი ინტერესია საერთოდ. სადიყავი აქამდე გეკაცკეს მიმართ და ამ ადამიანების მიმართ და ძალიან ბევრისთვის მაგალითია რა როგორც ჩემთვის ალბათ ძალიან ბევრი ადამიანისთვის მათი შრომა და მათი მიღწევები. პარასპორტის განვითარების ცენტრი მოგეხსენებათ ორი წელია, მეორე წელია რაც ფუნქციონირებს და ძალიან დიდი სამუშაო და შრომა არის ჩადებული ამ ყოველფერში, რომ ეს ადამიანები იყვნენ უზრუნველყოფილი იმ პირობებით, რაც ჭირდებათ უკვე შემდგომში წარმატების მისაღწევად. დიახ, ბატონ გეგა, იგივე სახელმწიფოს მხარდაჭერით, თბილისის მერის მხარდაჭერით ყველაფერი კეთდება, რომ პარასპორტსმენი მაქსიმალურად მოემზადოს და უკვე აი ამ სახეობაშიც ქონდეს შედეგი, თუნდაც ის ოლიმპიადაზე მიღწეული ტრიუმფი ძალიან ბევრ ამაზე მეტყველებს. კი ბატონო, ძალიან დიდი ყურადღება ექცევა ბოლო წლებში აღნიშნავდი და რა თქმა უნდა უფრო მეტიც არის საჭირო. ყველაფერს მიუყვებით განვითარების გზაზე ვართ ამ ეტაპზე და მე ძალიან დიდი იმედი მაქვს რომ 2020 წელს ტოკიოში უფრო დიდი გამარჯვებები გველოდება წინ და უფრო დიდი დელეგაციით წარდგება საქართველოს პარალიმპიურ თამაშებს. ეს იყო თქვენთვის პირველი შეჯიბრი, როდესაც მსგავსი რანგი ასპარეს დაესწარით? დიახ, პარასპორტულ მიმართულებით კი. და ელოდით თქვათ ასეთ დაძაბულობას, ესეთ დატვირთვას, ესეთ ემოციას? თბილისში ნანახი მაქვს მათი ფარიკაობა, მაგრამ ეს სავსებით სხვა რეალობაში აღმოჩნდა, როცა ჩავედი და ჩემი თვალით ნახე და დავესწარი, იმიტომ რომ ძალიან ბევრი კარგი მოფარიკავე დამხვდა და ძალიან საინტერესო ტურნირი იყო და სანახაობრივათაც ძალიან საინტერესოა. კი, ნანახი გაქვთ და ძალიან ლამაზი და ესეთ სახეობა ფარიკაობა საერთოდ ყოველს აღნიშნავ და ძალიან საინტერესო. და კიდევ ერთ რაღაცას გეტყვით, სადაც აქამდე არ გაჟღერებულა არსად და თქვენთან ვიტყვი, ჩვენ ასევე გქონდა მოლაპარაკებები და ვაპირებთ უკვე აქტიურად დავიწყოთ სამინისტროსთან ერთად მუშაობა, რომ მომავალ წელს სოფლიო თასის ეტაპი გამართოს თბილისში. პარაფარიკაობაში ძალიან დიდი სურვილი გვაქვს და იმედია ამ სურვილს რეალობად ვაქცევთ და თბილისში მივიღებთ ამ სპორტსმენებს, რაც საქართველოს ისტორიაში არ ყოფილა, რომ პარაოლიმპიურ სახეობაში საერთაშორისო ტურნირი მსოფლიოს თასი ჩატარებულიყო. არაერთ შეჯიბრს უმასპინძლა ჩვენმა დედაქალაქმა და ამ შემთხვევაში ფაქტურად აი საორგანიზაციო გამოცდილება გვაქვს. რა თქმა უნდა, არის რაღაც განსაკუთრებული მოთხოვნები, მაგრამ მაინც რა არის ის მთავარი პრობლემა, რაც აი პარასპორტის მასპინძლობას და თქვათ განვითარებას ხელს უშლის ჩვენ? და პირველ რიგში ის ადამიანები, ვინც ჩამოვიდნენ, რა თქმა უნდა, ადაპტირებული გარემო უნდა დავახვედროთ. პირველი მოთხოვნა, რა თქმა უნდა, ეს არის და სასტუმროების მიმართულებით არის პირველ რიგში პრობლემა. დანარჩენი ფარიკაობა, რაც შეეხება ეხლაც ივნისში იქნება ევროპის ჩემპიონატი, ანუ გამოცდილება ჩვენ ყველას აქვს და რესურსი იმის, რომ მაქსიმალურად მე ვიტყოდი, რომ იტალიაზე კარგათაც შეგვიძლია რომ ჩავატაროთ და უფრო მაღალ დონეზე ჩავატაროთ ეს ტურნირი. რამდენად წარმომადგენლობითი იყო გოგონებო, მოდი თქვენ ბრძანეთ. ნინი, მოდი. კი ბატონო, ანუ საკმაოდ ვინც გვაკლდა, ეს იყო რუსეთი, ჩინეთი, ბულგარეთი, ისეთი დელეგაციები, ვისაც ბომბად ყავთ მოფარიკავები, თუმცა
სადღაც 151 მოფარიკავე მაინც იყო ეხლა მეტაპზე მთლიანი კატეგორია ავიღოთ და სამივე სახეობაში ზოგადად თუ კი მსოფლიო ჩემპიონატი და თუ ყველა ჩამოდის 151 ეტლით მოსარგებლეს დაინახავთ ყველა მათგანი არ არის რა თქმა უნდა ეტლით მოსარგებლე თუმცა ჩვენ ეტლში გვიწევს ფარიკაობა და საკმაოდ ბლომად ვართ აი ბევრნი ვართ ძალიან და აქ პირველი პრეცედენტი იქნება ალბათ საქართველოში თუ კი მსოფლიო თასი შედგებოდა გამართება 2018-ში ალბათ პირველ რიგში ცნობიერების თემასთან გვექნება ძალიან დიდი პლუს და წინ გადადგმული ნაბიჯი მეორე ის რომ პოპულარიზაციის კუთხით მე მგონი ფარიკაობას არ სჭირდება ამ ეტაპზე პოპულარიზაცია იმიტომ რომ კარგად გაიგო უკვე ხალხმა სპორტი რა სახეობა ვის ის ხალხობი ნუ ხო და თვლი რომ კარგი მაგალითი იქნება უკვე და კარგი დასაწყისი რომ ჩვენც ესე აქტიურად ჩავერთოთ სხვადასხვა საერთაშორისო შეჯიბრებებში და მგონი მისასალმებელი ფაქტია თუ კი ესე მოხდება და ეს იქნება ძალიან კარგი მაგალითი იგივე ჩვენი საზოგადოებისთვის. რა თქმა უნდა, ცნობიერებას შეეხება ეს ვიგულისხმე სწორედ. არის ეს პრობლემა მაინც? არის როგორ არის, მაგრამ მე ხშირად მდებნ ხოლმე იმაში ბრალს, რომ ზოგჯერ ეთერში რომ გამოვდივარ, ვამბობ, რომ დღეს არ მინდა თქვა პრობლემებზე ლაპარაკი, დღეს მინდა რაღაც პოზიტიური განწყობით ვიყო და ნუ მე ბევრი კრიტიკა მოყვება ამას, რომ აბა დღეს თუ არა დააბაროდის, ეს არ ნიშნავს იმას, როდესაც მე ვამბობ, რომ დღეს არ მინდა ამ თემაზე ლაპარაკი, იმას, რომ მე ეს არ მახსოვს, მე ეს არ მეხება, მე ეს არ მტკივა და მე ეს არ მიშლის ხელს. რა თქმა უნდა, არის, თუმცა ყოფითი პრობლემა როდესაც საქმე გაქვს გასაკეთებელი ნაკლებად მნიშვნელოვანია. მე ვთვლი რომ ბევრი პრობლემაა ჯერ კიდევ, თუმცა ნელ-ნელა ნაბიჯები იდგმება და ჩვენი დახმარებითაც რა თქმა უნდა, რაც საზოგადოება შეხება, მარტო საზოგადოებაში არ არის პრობლემა. ალბათ ვთვლი რომ უფრო ინფორმირებულობის დონეა ნაკლები ჩვენი ვემხრიდან და ვთვლი რომ ჩვენ უნდა ვიყოთ ამაში მაქსიმალურად ჩარეულები და ჩვენ უნდა ვაკეთებდეთ ჩვენს გასაკეთებელს, არა ის რომ აქცია მოვატყო წყოკაცრავად და სიტყვით გამოვიდე და ვთქვა რომ მე ამის უფლება მაქვს, არამედ საქმით ესე ჩუმოწყნარად გავაკეთოთ ის საქმე, რაც ზოგადად ჩვენი ვალდებულებაა, რეალიზდეთ იქ სადაც შეგვიძლია და ჩვენი შესაძლებლობების მაქსიმუმი აი აქ გამოვიყენოთ, რათა ალბათ ხალხს მივცეთ იმის შესაძლებლობა თუნდაც დღეს. მე ვთვლი რომ ძალიან ბევრი არ აღმიქვავს უკვე იმ კუთხით, რომ აი საბრალო საცოდავი და ასე შემდეგ. რატომ? იმიტომ რომ მივედი იმ საფეხურზე, სადაც რაღაცით, ანუ ჩემი ამ ეტაპზე ფარიკაობით დავამტკიცე, რომ მე რაღაცის კეთება კი არა, ბევრი რამის კეთება შემიძლია, საქართველოს სასარგებლო მოქალაქე შემიძლია ვიყო და ნუ შემიძლია ვთქვათ ჰიმნიო ჟღერო თუნდაც სხვა ქვეყნებში ჩვენი საქართველოს და ეროვნული დროშა ფრიალოთ. ხო, ეს ძალიან დიდი სიამაყეა ჩემთვის პირადად. თითეული ჩვენგანისთვისაც ის. მე ვთვლი რომ ჩვენ როგორც მივაწოდებთ თავს საზოგადოებას, აი ჩვენ როგორც გავეცნობით, იგივე დაგვიბრუნდება უკან. თუ კი ჩვენ ვიმანიპულირებთ იმით, რომ ან ეტლით სარგებლობ, ან სხვადასხვა შეზღუდვა მაქვს და ამით ვიტირებთ ამით დახმარებას, ვითხოვ. ეს რა თქმა უნდა ზოგიერთ შემთხვევაში ჭრის, თუმცა ანუ ქმნის ძალიან მცდარ წარმოდგენას და ძალიან მცდარ შთაბეჭდილებებს და უბრალოდ ეს ქმნის მე პრობლემას ჩვენთან მიმართებაში, რასაც ქვია საზოგადოების ცნობიერება. მსმენელი გველოდება, მოდით მას მოусმინოთ, გისმენთ, გამარჯობა. Алло. მოგესალმებით. მშვიდობა, ქალბატონო ელენე. მოგესალმებით, ბატონო. მიესალმებით ქვეყნის სტუმარებს და მოგესალმებით. ულოცავ აი ამ წარმატებას, ძალიან მოხარული ვარ, რომ ასეთი წარმატებული სპორტსმენები გყავს. სათითაოდ ყველას უსურებ შემდეგში წარმატებას. ბატონი ცნელიც არის, ხო? არა, ბატონი გეგაზურაბაშვილი, ქალაქის სპორტის სამსახურის ხელმძღვანელი. ხო, დიდ მადლობას გადავხდი მას საზოგადოების მხრიდან აი ასეთ თანადგომას. და მიესალმები გოგონებს და განსაკუთრებით ირმა ხეცურიას. ირმა არის, ხო? დიახ. ხო, ირმასთან პირადი ნაცნობობა მაქვს, ბაგები და ვარ, მერაბი ჭიქია. ფაინ გამარჯობათ ბატონო. ირმა მოგესალმები და გაგოთქო სოფალმა, შენი მეგობრები, შენი თანაგუნდელები, ყველა ვინც ქალაქის მერიიდან და მთავრობიდან გეხმარებათ, ყველა აკუთხო სოფალმა და გისურვებთ
კიდევ უფრო მე წარმატებებს ღმერთის შვიდობას პირად ცხოვრებაში და სპორტში წარმატებებს. ბატონო მერაბ, მე ვიცოდი რომ თქვენ აუცილებლად შეგვეხმიანებოდით და მოდით ხვალინდელი თქვენი თქვენ მსვლელობის შესახებაც ბრძანეთ, ხვალ კლავ მიდიხართ აქტიურად ჩვენი ფეხბურთელები. რა თქმა უნდა, სერბეთის თამაშზე ირმას ვეთქვი და საზოგადოებას კიდევ ვინც უსმენს რომ აი უსიტნათლოებისთვის არის ესეთი ხელშეწყობა ჩვენთვის სპეციალურად კომენდატორი გარკვეული მოწყობილობით გარკვეულ დიაპაზონზე ჩვენთვის გადმოსცემს ამ თამაშს და სტადიონზე ვესლებით და დაწვრილებით გვიყვება თამაშის მსვლელობას. ასე რომ წარმატებები მოკლედ მე მჯერა რომ ხვალ ჩვენ ვიქნებით გამარჯვებულები და უკვე ფეხბურთელების წარმატების შესახებ. ირმა გენაცვალე საკუთხოს უფალო. ძალიან გამიხარდა. დიდი მადლობა, დიდი მადლობა, დიდი მადლობა. ნამდვილად მნიშვნელოვანია ბატონ გეკა აი მის გავსი მხარდაჭერა, იგივე სახელმწიფოს მხრიდან, საზოგადოების მხრიდან, როდესაც ამ ადამიანებს უკვე აქვთ შესაძლებლობა და ისინი დადიან არა მხოლოდ ფეხბურთზე ვთქვათ და ეროვნული ნაკრების თამაშებზე, უსინათლოებს გულისხმობ, დადიან ეროვნული ჩემპიონატის თამაშებზეც და ეს სრულად ხორციელდება ფეხბურთის ფედერაციის, სამინისტროს, მერიის და სახელმწიფოს მხარდაჭერით. ძალიან კარგი პროექტია და ძალიან გამიხარდა ეხლა რომ ხალხი რა თქმა უნდა სარგებლობს და ჩართულები არიან. ეს გაკეთდა სპორტის და ახალგაზრდობის საქმეთა სამინისტროს და მერიის თანამშრომლობის შედეგად, ტიფო კომენტირების სისტემა დაინერგა დინამო არენაზე და გვინდა რომ ასევე მიხეილ მეცხის სახელობის სტადიონზეც იგივე შესაძლებლობა მივცეთ ამ ადამიანებს და უახლოეს მომავალში იქაც გავაკეთოთ და აღვჭიროთ ეს სტადიონი ამ აპარატურით. და როდესაც თქვათ ეს გოგონები თბილისში ჩაატარებენ შეჯიბრს, მე მჯერა რომ ყველა შეჯიბრზე ექნებათ მათ საშუალება, ძალიან ბევრი კომენტატორი გამოჩნდება მსურველი რომ ამ ადამიანებისთვის ეს იყოს ერთგვარი ზეიმი და დღესასწაულ. კი ბატონო, მოდით ნინი თქვენ ბრძანეთ, აი რამდენად რთულია თქვათ როდესაც მიდიხარ შეჯიბრზე და ფიქრობ რომ მე უნდა ვიყო წარმატებული, რასაც ირმა საუბრობდა რომ სახე კიდე უფრო განვითარდება არების ჩვენი სახეობის. რა თქმა უნდა, ძალიან მნიშვნელოვანია და ძლიერი ფსიქოლოგია გჭირდება იმისთვის, რომ შეჯიბრზე დაძგე მყარად და ამ ყველაფერზე იფიქრო და რაც მთავარია, როდესაც ხედავამდე გულშემატკივარ და კონკრეტულად ამ შეჯიბრზე ამდენი ადამიანი იდგა შენს უკან, აუცილებლად გევალება, რომ მაქსიმალურად კარგად იფარიკაო და კარგი შედეგი დადო. რთულია, რა თქმა უნდა, მაგრამ მადლობა ჩემს გუნდს, რომ ასე გვერდში მიდგას თითოეული მათგანი და მამხნევებს ბალიშიკავს და იყო ეს ემოცია ვთქვათ აი თქვენი მეტოქეების მხრიდან, იქაც გეყოლება ძალიან ბევრი გულშემატკივარი, რომ აი უკვე წარმომადგენლობითი დელეგაციით საქართველოს და აღნიშნავდნენ ჩვენი ვთქვათ ბიჭების ასე ვიტყვი მხარდაჭერას. ფიჭების ხალხაჭას არ უჩიო და არა, აი რა თქმა უნდა, ახალი პერსონაჟები იყვნენ ჩვენს გუნდში და ინტერესის სფერო იყო ნებისმიერი მათგანი და კითხვები მოდიოდა თუ ვინ იყვნენ, რას წარმოადგენდნენ და მისალმებიან იმპაქტს, რომ ეხლა მაინც სამნი არ ვართ, ბევრნი ვართ და გულშემატკივროს უფრო მეტი ადამიანი. ძალიან დიდი პასუხისმგებლობა მევთვლი და ზოგჯერ ზუსტად ეს პასუხისმგებლობა მამძიმებს ხოლმე მეც და თივის, რომ აი როცა იცი მიდიხარ, შენგან უკვე არ ელოდებიან იმას, რომ შენ ოღონდ მესამე აიღო ან ოღონდ რაღაც ქულა მაინც აიღო, შენგან ელოდებიან ოქროს და უმაღლეს სინჯის მედალს და ეს იმხელა პასუხისმგებლობაა, რომ ზოგჯერ მეშინია ხოლმე საკუთარ თავში, ვარ კი იმდენად დარწმუნებული, რომ აი ამას შევძლებ. თუმცა რა ვიცი, ხა გამოგვივიდა ორივეს და ნინას კიდე წინ ძალიან ბევრი ბევრი შეჯიბრი აქვს და ძალიან ბევრი წარმატება დარწმუნებული ვარ, ზუსტად იმ ეტაპს გადის ახლა რასაც მე, მაგრამ ნინა უფრო მებრძოლია ვიდრე მე, იმიტომ რომ ნინას არა მართლა ნინას ხასიათი ცოტა განსხვავებულია, იმიტომ რომ ნინამ თუ დაიწყო სულ სხვა შემართებით აგრძელებს. თუმცა ერთიც თქვათ რომ არა თქვენი მაგალითი ექნება ნინოს ეს მხარდაჭერა და ეს თავდაჯერებულობა ხომ არის ეს, იმიტომ რომ როდესაც თქვენი წღებდით შეიძლება ითქვას რომ იყავით მარტო და იყავით პირველი და ამ შემთხვევაში ნინისთვის არის ძალიან დიდი მაგალითი ირმა ხეცურიანის სახით. ხომ არ ჩვენა ნინა ყოფილიყო და მე ხშირად ვამბობ რომ ირმა არის ჩემთვის დედაც დაც მეგობარიც და საერთოდ ყველაფერი და მართლა ძალიან დიდია რა თქმა უნდა ნინი ეს მაგალითის ფაქტორი, ხო? კი, კი, რა თქმა უნდა, ის რო არა ირმა შემართება ალბათ ასეთ შემართებით არც მე არ ვიქნებოდი.
Irma, მოდით აი ბძანეთ, მეხუთე ვთქვათ ოქროს მედალი იყო თქვენთვის პირველი. Ოდესაც პირველი აღარ მახსოვს. საკუთარ თავს უთხარით ყოჩა. პირველი როცა საკუთარ თავს უთხარი ყოჩა. აუ. არც მე ვერ გამოვყოფა ესე ბოლო შეჯიბრი იყო ჩემთვის ყველაზე ესეთი გარდამტეხი იტალიას, იმიტომ რომ იტალიას გულისხმობ. უნგრეთში ძალიან ცუდად წამივიდა ფარიკაობა და ძალიან გაუბრაზდი. ძალიან ისე დამცირებულად ვიგრძენი მართლა თავი, რომ 4-ში შესასვლელი ვერ მოვიგე ხმალში, სადაც 2 წელი რეიტინგში პირველი ადგილიდან ქვემოთ არ ჩამომინაცვლი. და უცებ იხდი საფარიკაო ტანსაცმელს და ყველა გეკითხება, რომ რა საკეთებ, რატო იხდი ტანსაცმელს? წავაგე, გამოვარდი, ვერ შევედი 4-ში. ეს იმდენად რთული იყო პასუხი, აი რომ მეპასუხა, რომ აი ზოგჯერ რა მოხდა აი დღეს როგორ თვლით? არაფერი, უბრალოდ გაცებული ვიყავი. გაცებული ვიყავი, პლუს ამას რა პირით ფარიკაობაში მართლა არ ვიცი მე სამი ადგილი როგორ ავიღე. ტიპისთან ხშირად ვლაპარაკობ იმას, რომ მიორდებოდა კადრი და მართლა როგორ ვიფარიკავე არ ვიცი. მდგომარეობაში იყო, იმიტომ რომ 40 ქონდა სიცხე, როცა თვითფრინავში ჩავსხედით და ყოველ დღე წამლები და მართლა ანუ ისეთი მომენტი მქონდა, რომ რაპირაზე რომ მესამე ავიღე და მივხვდი რომ მესამე ავიღე. ყველა ემოცია დავტოვე იმ დღეს იქ და მეორე დღეს უკვე ალბათ ვერც ემოციურად, ვერც ფსიქოლოგიურად მივხედავდი იმისა, რომ პულკაში ყველა მოვიგე და გადავედი პირველ ნომრად 4-ში შესასვლელი. ისეთი წავაგე და ისე წავაგე, რომ აი ვერ წარმოვიდგენდი, რა შე ისტერიკა მქონდა, ბუნებრივად, ჩვეულებრივად სიცილ ტირილი მქონდა, რაღაც გაურგოვალი, მე თვითონ ვერ ხვდებოდი. და ეს ყველაფერი რომ ვიგრძენი, მე მივხვდი რომ თურმე კარგი ყოფილა, იმიტომ რომ სადაც გამარჯობა, ეგ დამარცხება ერთხელ მაინც უნდა იგემო, რომ შემდეგ უფრო გაბრაზებულად რაღაც უფრო სხვა мотиваციით შედიხარ. უკვე გინდა რომ რაღაც სამაგიერო. ბევრად თავდაჯერებული იყო. ხო, და ამ ეტაპზე გადავლახე ყველაზე დიდი ის ჩემი შიშის, ის ჩემი რაღაცნაირი თავდაუცველობის მომენტი და ძალიან ისე ბრძოლის უნარიანი შევედი. ისწე და რა ვიცი, მე მომწონდა ჩემი ძავი, რომ ვუყურე ფარიკაობას, არ მეჯერა რომ იქ მე ვყვიროდი და მე რაღაცა მე მიხაროდა რაღაც. ნინი, როდის იყო, როდესაც საკუთარ თავს ოთხარით, კარგი გოგო ხარ, ყოჩა? როდესაც დიდებში ავიღე პირველი ბრინჯაოს მედალი. აი, მანდან ძალიან დაძაბული ბრძოლა იყო, 15-14 დამთავრდა თან ანგარიში და აი მან უკვე მეთქი შეგძლებია თურმე. ბატონ გეგაი, ჩვენ საუბრობთ მოფარიკავეებზე, მაგრამ სხვა სპორტის სახეობებზეც ვთქვათ, აი იგივე თბილისის მასშტაბით, სად უფრო მეტია ვთქვათ დატვირთვა და სად უფრო რომელ სახეობაზე შეიძლება ვთქვათ რომ იქნება წარმატებული? მოგახსენებთ, ცენტრში ვითარდება ამ ეტაპზე დაახლოებით 13 სახეობა პარასპორტული. წარმატებებს რა თქმა უნდა ველოდებით მომავალ წლებში, იგივე ფრენბურთელთა გუნდი ყავს მჯდომარე ფრენბურთელს, რომლებიც არიან ჯარისკაცები, სხვადასხვა მისიების დროს დაშავებული ჩვენი გმირები, რომლებიც ძალიან დიდი შემართებით და მოტივაციით მე მინახავ ჩემი თვალით 11 საათზე დარბაში როგორ არიან და როგორ კიდე არ გამოდიან და ძალიან ბეშრომობენ, რომ წარმატება ქონდეთ და ევროპის ჩემპიონატზეც მოხვდნენ. ეს გუნდი მოხვდა ჩვენ ევროპის ჩემპიონატზე და რა თქმა უნდა მათთანაც ველოდით წარმატებას. ასევე მოგესალმა ძიუდო მიღწეული წარმატება და ასევე მოდიან და არიან კარგი სპორტსმენები ძიუდოშიც და ველოდებით იქით მათგანაც შედეგებს. არის ზვიად გოგოჭურის მაგალითი. რა თქმა უნდა, ზვიად გოგოჭურის მაგალითი. ასევე უსინათოთა ფეხბურთი არის, რომლებიც თავდაუზოგავად შრომობენ, რომ წარმატებას მიაღწიონ. მე ვიტყოდი, რომ ყველა რა თქმა უნდა ვინც არის ჩართული პროფესიულ დონეზე პარასპორტში ყველასგან ველოდების წარმატებებს და კიდევ ერთხელ გამეორდები, რომ ტოკიოში ბევრად დიდი დელეგაცია უნდა წავსდგეთ და უფრო მეტი წარმატებით უნდა წამოვიდეთ. კი ბატონო, აი მოდი დაფინანსების კუთხითაც რომ ვთქვა, საკმაოდ ზვირადღირებულია ვთქვა ეს წარმატებები ქვეყნისთვის. კი, რა თქმა უნდა, ხარჯები თბილისის მერია პარასპორტულ ცენტრს აფინანსებს $1,000,000-ზე მეტით,
ეს არის მწვრთნელების არაზღაურება, პერსონალის, სპორტსმენების განგზავრება სხვადასხვა საერთაშორისო ტურნირებზე, ესეც რა თქმა უნდა იტალიაშიც თბილისის მერის პარასპორტის განვითარების ცენტრის ხარჯებით იყო ყველაფერი დაფარული. ასევე ეს ყველაფერი ინვენტარი ძალიან ზურათკილებულია და ამ ხალხს ჭირდება რა თქმა უნდა ინვენტარი და ინვენტარი თახჭურვა, რაც საერთო ჯამში რა თქმა უნდა ქნის ერთ საკმაოდ სოლიდურ თანხას. თუმცა ნებისმიერ თქვა წამყვან ქვეყანაში პარასპორტში მიღწეული წარმატება შეიძლება ბევრად უფრო მეტად ფასობდეს ვიდრე ოლიმპიური ჩემპიონობა. ესეც არის. კი ბატონო. კი ბატონო. გვამსვენელი გველოდება, გისმენთ გამარჯობა. მოგესალმებით. გამარჯობა ქალბატონო, ნეთქვეს თუმრეს მიესალმები ასე. მოგესალმებით. მაგ ისა შეკითხვაი თქვენგანეთ ირმა რა და ნინი. ნინი, ხო? დიახ. ხო, აი მე მაქვს აი გავიგე მათ მიღწევებში, სულთერაგულით ულოცავ, ძალიან გავახარა და როგორ შეიძლება კიდო ასე ჩამეს არ გამოეხმაურო კიდო და აი ძალიან ძველი აი საქართველოს გაახარეს ფართოდ და მაქვს შეკითხვა აი რა დიდავრეკავ და საიდან ალბათ ლეჩხუმი სოფელი მალოთ. კი ბატონო, დიახ, ძალიან ლეჩხუმიდან მაქვს ფესვები, უბრალოდ აფხაზეთში გადასახლებულები არიან ჩემი წინაპრები და მე აფხაზეთიდან ვარ, კერძოდ ოჩამჩირის რაიონის სოფელი ცაგერა. გასაგები. მოდით ირმა კიდევ ერთხელ გაიხსენეთ, ვთქვათ, რატომ ფარიკაობა და რა იყო ის პირველი, რამაც გიბიცგათ დარბაზისკენ. ბიცკს რაც შეეხება, არ ყოფილა ეს მომენტი, მოხდა ყველაფერი ძალიან სპონტანურად. მაშინ ვმუშაობდი საქართველოს ეროვნული პარალიმპიური კომიტეტის ოფის მენეჯერად და ერთ-ერთი მეგობრისგან შემოვიდა შემოთავაზება, რომ არიან ადამიანები, კერძოდ მალხაზ მესხი და მერაბ ბაზაძე, რომლებსაც სურთ, რომ დააბრუნონ ესეთი ფედერაცია, სადაც იფარიკავებს ეთლეთ მოსარგებლე. და ხომ არ გინდა რომ სცადო? ну ეხა როგორ გინდა დასთანხმდა, იმიტომ რომ 27 წლის ასაკში ცოტა მართლა ესეთი რაღაცა სპორტში ჩაერთო, თან უმაღლესი მიღწევების სპორტია, ხო სათამაშოდ ხوار წავიდოდი და დიდი პასუხისმგებლობა მე ყოველთვის მეშინია ესეთი პასუხისმგებლობის თავზე აღება, რასაც ვთქვათ ვერ გავწუდები, ხო? მაგრამ ну სიახლეების სიყვარულის და გამოძავცანხდი მეთქი რატომაც არა ვწდი. თან მე რისკებოდა ცოტა რა რისკია, რისკია იგივე რისკია, მითხარ რისკს. პირველივე ვარჯიშზე რომ მივედით, ჯერ გარემო დაგხვდა ისეთი ოჯახური და ისეთი ცბილი, რომ იმ გარემოს დავიწყება უბრალოდ წარმოუდგენელია და პირველივე ეს ვარჯიში ფრანგი მწვრთნელი იყო ჩამოსული იმ პერიოდში საქართველოში და მან მოგცა პირველი გაკვეთილი რაპირაში, რაპირით დავიწყეთ და იმდენად მომეწონა ეს ჯერი არა ეს ფორმა, მე რე წერა, მე რე რასაც გვეუბნებოდა ეს. იმდენად დახვეწილი მანევრები იყო, რომ არ ვიცი, მეორე და მესამე დღეს უკვე თვალებს რო ხუჭავდი ღამით, ფიქრობდი როდის გაცენდება რომ წავიდა ვარჯიშზე. თან პლუს ამას მომეწონა ის რომ ფიზიკური დატვირთვა მქონდა მეტნაკლებად აქტიურად, უფრო ანუ გააქტიურებული ვიყავი სხეულთან ერთად სულიერად და ფიზიკურად. ნელ-ნელა, ნუ მქონდა ის პერიოდები სასოწარკვეთის, რომ აქ მე არაფერი არ გამომივა და გიჟი ვარ და სულელი ვარ და რამ მომიყვანა საერთოდ და ვერაფერსაც ვერ მივახწე. და პირველი შეჯიბრი იყო გერმანიაში, სადაც საკმაოდ ისეთი ორი თვის შემდეგ წავედით და თან ერთი კვირის წინ ჩამოგვივიდა, ერთი კვირით ადრე ჩამოგვივიდა ინვენტარი, ანუ რას გულისხმობ, ჩვენ გვჭირდება სპეციალური ეტლები საფარიკაო, რომელიც ფიქსირდება პისტზე და რომელიც არ არის მოძრავი და ჩვენ მანევრირებადი ჩვენი ეტლებით ვფარიკავდით და ორი კვირის განმავლობაში ვეჩეროდი ამ ახალ ეტოლში მოძრაობას თავიდან მაშინა და იმიტომ რომ წელს ვერ ვიჭერდი და ეხა აქ არ გადავფრინდე და არ გამოვარდე და რაღაც ანუ მაინც რთული მომენტი იყო, ხო? რა თქმა უნდა, არ არის ადვილი და არც ფიზიკურად და არც ფსიქოლოგიურად მართლა არ არის ადვილი, თან ურთულესი სპორტის სახეობა, ერთ-ერთი ურთულესი და ზედმეტად ინტელექტუალური სახეობაა სპორტის, ზედმეტად ხელოვნებასთან ახლოს არის და თითქოს ფერმწერი ხარ რაღაცებს რო აკეთებ, მოძრაობებს იმდენად სწორად, იმდენად აი დეტალებში უნდა იცოდე ტექნიკურად გამართული, რომ აი არ ვიცი, მართლა მეკონა ერთი პერიოდი, რომ მე არ ვიყავი ამ სპორტისთვის და მე ეს არ მჭირდებოდა და პირველივე შეჯიბრის შემდეგ უკვე ვსო.
აი ქედან უკვე დამეწყო ის რომ რა შქვია არა მე ის უნდა შევძლო მე უნდა ვიფარიკო იმდენად მომეწონა ის გარემო რაც დამხვდა შეჯებზე ის ემოციები ის გრძნობები რაც მახსოვს თან ამდენი ეტლით მოსარგებლე ამდენი სხვადასხვა შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ადამიანი თუ როგორ იბრძოდა რა თავგანწირვით იბრძოდა ფარიკაობის ბრძოლა გულისხმობ რა გამიჩნდა რაღაც შინაგანი პროტესტი რომ რატომ მე არა ანუ ფაქტურად ეს იყო პირველი ვთქვათ ესეთი რეალური ჭიდილი იმ რეალობასთან რაც იყო და რასაც ჩვენ მოწყვეტილები ვართ მოდით ვაღიაროთ. იყო ირმა ეს მომენტი. იყო. იყო, თუმცა ნელ-ნელა ამ სპორტმა და ამ ფარიკაობამ საერთოდ დამავიწყა ზოგადად ყოფით პრობლემები და რომ მეკითხებიან რა პრობლემები გაქვთ საქართველოში. ზოგადად გადაადგილების ინფრასტრუქტურის კუთხით აღარ მახსოვს რა უპასო, აღარ ვიცი, იმიტომ რომ სულ თავიდან ფეხებამდე ჩართული ვარ სპორტში და ანუ რასაც ვაკეთებ, ვაკეთებ იმიტომ რომ მე ვიგრძნო რა თქმა უნდა თავი პირველ რიგში კომფორტულად, კარგად და შემდეგ გავამართლო იმ გუნდის იმედები, ვინმეც ნუ აქამდე მოგვიყვანა რაღაც პატარა ერთიანი ოჯახი ვარ და რა თქმა უნდა ყოველს მხარში გვიდგას და მხარს გვიჭერს ეს ძალიან დიდი სტიმულია ჩვენთვის ეგ ცოტა არ არის რაც დაფინანსება ქვია ჩვენთვის ყველაზე დიდი არასდროს არ შეგვნია დაბრკოლება ამ მხრივ და აი შენ ვერ წახვალ შეჯიბრზე ეს არ გქონია ეს მომენტი და ამისთვის ძალიან დიდი მადლობა მართლა კი ბატონ დღეს ფიქრობთ რომ იმ თქვენი მეგობრის შემოთავაზება იყო შემთხვევითობა თუ არა შემთხვევითობა არ იყო ნამდვილად უბრალოდ ალბათ ასე უნდა ყოფილიყო. კი ბატონო. ნინი, თქვენ შემთხვევაში როგორ აღმოჩნდით დარბაზში? ჩემ შემთხვევაში ჩვენი მწვრთნელის ბატონი მალხაზ მესხის შვილები, მარიან ჩემი მეგობრები და ეს ერთ დღესაც მოვიდნენ ჩემთან და გამომიცხადეს რომ მე აუცილებლად უნდა მისულიყავი დარბაზში და მინახა ეს ყოველივე რასაც ესენი აკეთებდნენ. თავდა რომ მივედი თან მაშინ არანორმალური გრაფიკი მქონდა, იმიტომ რომ ვამთავრებდი სკოლას და ვაბარებდი უნივერსიტეტში და სულ სწავლა წიგნები და ასე შემდეგ და ამიტომ რაღაც ფიქრობდი რომ არ დავრჩებოდი და მალევე წამოვიდოდი, მაგრამ შემდეგ იყო სულ მაგრამ გრძელდება. შემდეგ იყო გამართა ბათუმში შეჯიბრი, სადაც ყველაფერი წავაგე საერთოდ და აი მას მეთქი ესე არ შეიძლება. მანდენან წამოვიდა ემოციები წამოვიდა და უფრო მეტად მომინდა რომ თქო წინ წავსულიყავი. შემდეგ დაემთხვა ისე რომ მალევე მომიწია პირველი შეჯიბრი, უნგრეთში გამართა და იქ საერთოდ სხვა ემოციები იყო, სხვა მუხტი და მან მეხუთ რომ ყველაფერს აღარ დავთმობდი და დღეს უკვე თამამად შემიძლია ვთქვა რომ ყველაფერს დავთმობ, მაგრამ არაფერი გაუბას. ანუ მოიწამლეთ. ძალიან თუ შეგიყვარდა ვერ გაუშვებ, მართლა ვერ გაუშვებ. მე მთლიანად გთხოვს ორგანიზმის ფსიქოლოგია რომ იფარიკო. თანერთ რა ისწავლო და დამთავრდეს, არ არის აი სულ თარდები, სუსწავლობ და სულ ახალ ილეთებს ხვეწავ. ანუ ეს არის ხიბლი ზუსტად იმისა, რატო ვერანებებსავს. ყოველ დღე ახალ ახალ სწავლობ და იმ. კი ბატონო. ბატონო გეგა, მოდით აი თქვენ ბძანეთ, რამდენად ადაპტირებულია ჩვენი ქალაქი, თქვა. არა მხოლოდ პარასპორტსმენებისთვის, არამედ აი ამ გარემოსთვის. რთული მისია გხდა წილად. რა თქმა უნდა. თუმცა როდესაც მცდელობა არის, ეს უკვე ძალიან დიდი ფაქტორია. კი. სული სიტუაცია იყო, მე მინდა აღნიშნო და ფაქტიურად საგანგაშობით ერება იყო. მარტო ის რა დღეს რომ სამთავრობო შრომებიც კი არისო ადაპტირებული და მე მერიას წარმოადგენ ამ შემთხვევაში და მერის შენობაც და მერის ბევრი უწყების შენობაც სხვადასხვა სპორტული ცენტრები არის თუ კულტურული თუ არა აღნიშნულობა არისო ადაპტირებული. ამიტომ მთავრობა მიიღო სამწლიანი ადაპტირების გეგმა ქალაქის მთავრობამ და ყველა მერის ყველა ობიექტი, მუნიციპალური ობიექტი 2018 წელს იქნება ადაპტირებული. ასევე პარლამენტმაც მიიღო დადგენილება, სადაც უკვე ყოველას აქვს მოთხოვნა, რომ არც ერთი ახალი შენობა, არც ერთი კორპუსი იქნება ნებისმიერ სხვა, უნდა იყოს ადაპტირებული და ეს მოთხოვნაც არის, რაც სამწუხაროდ არისო. აქამდე და მივიღეთ ის შედეგი, რაც იყო რეალურად. ამიტომ ამ მხრივაც დამეთანხმებიან, რომ უფრო გააქტიურებული არის როგორც მთავრობა, ასევე საზოგადოებაც და სუსტად ის რომ ეს შედეგები არა მარტო სპორტული შედეგებია, რა თქმა უნდა, არის რაზეცაა ისაუბრა იმან საზოგადოებისთვის გამოფხიზლება და უფრო მეტად შეხედვა ამ პრობლემისთვის და დარწმუნებული ვარ, რომ მომავალ წლებში უკვე ეს პრობლემა თბილისში ნაკლებად იქნება.
მე ყველაფერს ვჯერა ჩვენც ახლა ყველა სპორტული ობიექტი ადაპტირებულია ქალაქთვის მერის და ყოველთვის ვცდილობთ რომ ნებისმიერი მიმართულებით სადაც შეგვიძლია იყოს ჩვენ განაკანებული საკითხი რომ იყოს ადაპტირებული გარემო ყოველთვის. ეს უკვე საზოგადოების მოთხოვნაც არის სკვერებში, პარკებში და ძალიან მისასალმებელია, დიახ. ეს ჩვენთვის არის ცოტა გასაკვირი ალბათ რაღაც სიახლე. რეალურად ჩვეულებრივი ამბავია, საერთოდ ძალიან ჩვეულებრივი ამბავია, ძალიან ჩვეულებრივი ამბავია. უბრალოდ სამწუხაროდ არ იყო ეს ჩვეულებრივი ამბავი ჩვენთვის. კი ბატონო. გოგონებო, როგორია თქვენი დღის რეჟიმი? ჯანეთნინი. ჩემ დღის რეჟიმი დილით 10 ნახევარზე მიდვარ უნივერსიტეტში. დაახლოებით 5-4 საათამდე მიწევს იყოფნა, შემდეგ პირდაპირ დარბაზში მიდვარ, შემდეგ დარბაზში გვიწევს 3-4 საათი ვარჯიში და ბოლოს მიდვარ სახლში ან მეგობრებთან ერთად და თითქმის ყოველ დღე ეს რეჟიმი მაქვს. ყოველდღიური ვარჯიშის განმ. კვირის გარდა. კი ბატონო. ყოველდღე ვარჯიში. ჩემი უნივერსიტეტის გარაშია ეს რეჟიმი. ხო, დარბაზი, მეგობრები, სახლი, დარბაზი, მეგობრები, სახლი და ნუ კვირა დღეს მაქვს მხოლოდ მეგობრები, მეგობრები, მეგობრები. პრინციპში დარბაზი უკვე ჩვენი სახლია. ხო, ვერ გძნობთ. რამდენად დიდი იყო თქვენ აი მეგობრების მხრიდან მხარდაჭერა, ოჯახის წევრების მხრიდან მხარდაჭერა, როდესაც თქვით რომ მე გავხდი მოფარიკავე. გაუჩხსდათ. ასე დარელოდებოდნენ დღესაც მეუბნებოდა დედაჩემს რომ აი რას წარმოვიდგენდი შენ რომ მოფარეკავა იქნებოდი. თუმცა ისინი პატივცემენ ჩვენ სურვილებს და ახლა უკვე ძალიან კარგი შეგრძნება როცა შენ დამაყობენ და კარგად დადებითი ემოციები მოდის ეს ძალიან მნიშვნელოვანია და მადლობა ყველა სამისთვის. რთული იყო იგივე დედის გულშემატკივრად ქცევა? კი, თქვა უნდა. იმიტომ რომ აქვს მშობლებს ეს მომენტი, რომ არ უნდა თაეზედ მეტი დატვირთვა რაღაცა ეს ფაქტორები, არის ხოლმე ხშირად მოზარდებს უთქვამთ აქ. არა. ჩემ შემთხვევაში ა შემთხვევაში იყო, ანუ დედა ჩემ შემთხვევაში იყო, იმიტომ რომ დედა ჩემი როგორც მცენარე სული ხოლმე ისეთ დამოკიდებულება აქვს ჩემთან, რომ არაფერი არ უნდა აი დამიზიანდეს, არ ცივინიავი არ უნდა მამაკა, რომ უნდა იყოს სულ ჩემს გვერდით და ხედავდეს ხარ ასვაკეთებ. აი ძიმე ხო არ ავწიე. მოკლედ როგორც ხდება ხოლმე და აი ბოლო პერიოდში უკვე მიეჩვია იმას, რომ მირეკავს თუ საიდანმე ჩამოვედი და ჩამოვედი ახლა დედი გილოცა. ანუ მივაჩვია უკვე იმას რომ გახდეს ჩემი გულშემატკივარი და ეს რა თქმა უნდა კიდევ აორმაგებს იმ პასუხს ფიქრობს და იმ განცდებს რაც გვაქვს ხოლმე და გვეუფლება. იგივე თქვათ აი ქუჩაში საზოგადოების მხრიდან ეს მხარდაჭერა, ეს მოფერება, ეს ქომაგობა ალბათ ძალიან დიდი სტიმულია ხო, იმიტომ რომ ფაქტურად გცნობთ ყველას. და გაციცხოლები ვისი უაჩვენებს რა. კი, რა თქმა უნდა. ერთგვარი კი არა, ალბათ ერთ-ერთი ყველაზე ისეთ წინაპირობა იმისა, რომ მეტი შემართებით და მეტი სტიმულით გავიდეთ და კიდევ უკეთეს შედეგი დავდოთ, იმიტომ რომ ხალხის სიყვარული მითუმეტეს როცა აი მხოლოდ მასმედიიდან, მხოლოდ ან პირადად როცა არ გიცნობენ და ზირთა სოციალურ ქსელთან აქვს შეხება და იქიდან იგებენ შენს ამბებს და აი დაუსწრებლად უყარ ხარ და შენ ან იმდესით ფოს და ენერგიას გაძლევს, რომ ყოფნის გაუმკლავ და ყველაფერს რაც წინ ხდება. და მე მათ ამისათვის ძალიან დიდ მადლობას ვხდი და აი არ ვიცი მართლა დიდი სითბო და სიყვარული მოდის მათ მხრიდან და ეს ალბათ ესე ჩვენს ვიკვებებით და ენერგიას გვაძლევს. მეგობრებს რაც შეეხება, მეგობრები ალბათ ორივეს ისეთი გყავს, რომ ყოველთვის გულშემატკივრებენ და სული იყვნენ ჩვენი გულშემატკივრები და დღეს ამაყობენ, რომ მე და TV უკვე მათ სამეგობრო წრეში მოვიაზრებით. კი ბატონო, და მოდით აი ფსიქოლოგიის შესახებაც ბრძანეთ. ფაქტიურად თანამედროვე სპორტი და დიდი წარმატება წარმოუდგენელია. როგორია თქვენი ეს ფსიქოლოგიური სამზადისი? ო, ჩვენ არ ყავს ფსიქოლოგი სპორტული ჯერჯერობით, მაგრამ ხშირად ვახსენებ და მე მგონი ამ საკითხსაც გვექნება საუბარი, იმიტომ რომ გვესაჭიროება მართლა, მართლა დიდი როლი აქვს სპორტულ ფსიქოლოგს ჩვენს თემაში და თვლი რომ მე პირადად მჭირდება ეს რაღაცა, თუნდაც იმიტომ რომ გადავალ ხო ეს ჩემი არა
ანუ ურწმუნოება საკუთარი ძალების რაღაცნაირად მაქვს. მე და ტიბი ვახერხებთ როგორღაც საკუთარი თავი ან მე გავამხნევა ტიბი ან ტიბი მე. ერთმანეთს ხო ფსიქოლოგობთ ეგრე, თუმცა ვიცი რომ მიღებულია პრაქტიკაში თან ძალიან მაღალ დონეზე და აუცილებელიც არის თან შემოდგენილი ნაწილი ან თოგად სპორტში. კლუბ რომ მივალთ მაგდანემდეც რომ გვეყოლება. კი ბატონო, სახელმწიფო ძალიან აქტიურად არის ჩართული რომ სპორტული ფსიქოლოგიაც გეკეთ ბატონო გეკეთ. მე არ ვიცი საქართველოს რამდენად არის სპორტული ფსიქოლოგია, არის რომ. კი არის, არის იყო პერიოდი, მაგრამ ეხა ნელ-ნელა ეს ყველაფერი აღორძინდებოდია. კი ბატონო, გოგონებო, რა იქნება თქვენი შემდეგი შეჯიბრი და ბატონ გეგას გარეშე უკვე აღარ წახვიდეთ ასე და ამ დელეგაციაში, იმიტომ რომ გეგაზე დამოკიდებული. მოგითხოვთ გეგა. ჩვენ მოგითხოვთ გვიხარდება, იმიტომ რომ მათი ქვეშემეტყველება ბევრს ნიშნავს ჩვენთვის. კი ბატონო, რა იქნება შემდეგი შეჯიბრი? შემდეგი შეჯიბრი გვაქვს მაისში ნიდერლანდებში, ქალაქ სტატკანალში. იქაც სოფლიო თასი გვექნება, სადაც წარსგებით დიდებშიც და მე ასევე პატარებშიც. ანუ 23 წლამდელებში წარსდგება ნინა და შემდეგ უკვე ჩაულებიათ სენიორებში. ირმა, რამდენად რთული იქნება ლიცენზიისთვის ბრძოლა? აი ესე თუ გავაგრძელე რთული სულაც არ იქნება. არ ვიცი, აი ჩვენ გვაკლია ხა ამ ეტაპზე ჩინეთის ნაკრები, ჩემ ძირითადი კონკურენტი, ვინც არის ჩინეთის ნაკრებიდან არის რაღაც ორი გოგო, ჰონგ-კონგი ერთი და რუსეთის სამი გოგონა, ნუ მათგან ერთი ჩამოვაშოროთ, ორი დავტოვოთ, იმიტომ რომ ერთს მეტ ნაკლებად ვუგებთ და შემიძლია დავამარცხო. აი მათთან მიწავს უკვე ჭიდილი, რომლებიც ჯერჯერობით რატომღაც არ მოდიან ხოლმე შეჯიბრებებზე. ენერგიას და დროს საკავენ ალბათ, შემდეგ უკვე ათლა იწყება 2018-ში, იხსნება ოლიმპიური ფანჯარა და შესაბამისად უკვე ალბათ მერე ნელ-ნელა ყოლა და იწყება. აი იქ მაქვს საბრძოლო მაქსიმალურად და იმ 2018 წლის სექტემბრისთვის ვარ, აი მთელი შემართებით მოსამზადებელი, ბევრი ვარჯიშები და ალბათ გამომივარ, რომაც არა წინაზე ხო რაღაც შემთხვევითობა იყო და მეტნაკლებად გამოვიდა. აი ხლა უკვე მე-9 ადგილიდან გადავინაცვლე მე-6 ადგილზე და ჩემი ჩამოგდება ცოტა გაუჭირდებათ. ნამდვილად გაუჭირდებათ? ვფიქრობ რომ გაუჭირდებათ. კი ბატონო. ბატონო გეკავ, სარგებლობ შემთხვევით და ძალიან აქტიურია თბილისში სპორტული ცხოვრება, სრულდება ნელ-ნელა ჩვენი გადაცემა და მოდით ვუთხრათ ჩვენს რადიო მსმენელს, ჩვენი ქალაქის ვთქვათ მაცხოვრებელს, რა იქნება ის შემდეგი შეჯიბრი ან ასპარეზი, რომელსაც თქვენი სამსახური შესთავაზებს დედაქალაქის მოსახლეობას. დიახ. გახსენებ, ჩვენი სამსახური ფაქტიურად ყოველ შაბათ-კვირას ძალიან დატვირთული რეჟიმი გვაქვს, სულ არის ტურნირები, რომელსაც ჩვენ ვაფინანსებთ, თბილისის ჩემპიონატები, საქართველოს ჩემპიონატზე თბილისის სპორტსმენების მიურინება და ასე შემდეგ. მე გამომყოფთი უფრო რაც უფრო ისეთი პროექტია. ეს არის ერთი ეხლა იწყება შაბათს სამოყრული ლიგა ფეხბურთში. დიახ. რომელიც მოიცავს 11-11-ზე ფეხბურთს, სადაც ჩართული არის ძალიან ბევრი ახალგაზრდა და ვეტერანი სპორტსმენი, რომლებიც უკვე არ არიან აქტიურ სპორტში, მაგრამ აქამდე არ იყო შესაძლებლობა, მარტო იყო მინი ფეხბურთში ტურნირი და ეხლა დავიწყეთ, უკვე მესამე წელია, მაგრამ ესეთი ჩართულობით ეხლა კეთდება, ჯემანდ საპილოტო პროექტი იყო ფეხბურთის ფედერაციასთან ერთად, ვაკეთებთ ამ პროექტს თბილისში. დაახლოებით 600 სპორტსმენი, მოყვარული სპორტსმენი იქნება ჩართული და თამაშები მიმდინარეობს აპრილიდან დეკემბრის ჩათვლით. ძალიან საინტერესო პროექტია. ასევე გამოყოფთი სასკოლო სპორტულ ოლიმპიადას, რომელიც საქართველოს ყველა რეგიონში იმართება და რა თქმა უნდა თბილისშიც ვიწყებთ 7 აპრილს. ესეც გაგრძელდება 2 თვის განმავლობაში. აქ ყველა სკოლა იქნება თბილისში ჩართული, 240 და ასევე კერძოები, სულ დაახლოებით 250-მდე სკოლა იქნება ჩართული. ესე ძალიან მნიშვნელოვანია, რადგან მასობრივი სპორტის განვითარება არის ჩვენი პრიორიტეტი და სასკოლო ასაკი არის ყველაზე მნიშვნელოვანი ასაკი, სადაც სპორტი უნდა იყოს ძალიან აქტიურად და ჩართულები იყოს ძალიან აქტიურად სპორტში. ეს ადამიანები, ჩვენი მოსწავლეები, მომავალი თაობა, იქნება რამდენიმე სახეობა, ძალიან საინტერესო სახეობები, ეს არის 3-3-ზე კალათბურთი, ფრენბურთი, ფეხბურთი, რა თქმა უნდა, ასევე გარბენი და ბადმინტონი. ასე რომ ამ პროექტებს გამოყოფთი, რაც რეალურად ესეთია, უფრო მასშტაბური და ასევე ციუდოს გრან-პრი თბილისის, რომელიც 21 მარტს იწყება და 2 აპრილს დამთავრდება, რა თქმა უნდა, ესეც ჩვენთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი, ძალიან
საინტერესო ტურნირი იქნება როგორც ყოველთვის და იმედი მაქვს რომ ქართული სპორტსმენები წარმატებას მიაღწიონ. ძალიან დიდი მადლობა ამ საინტერესო საუბრისთვის. მოკლედ მაიში ისევ გელით სტუდიაში მორიგი მედლებით და მორიგი წარმატებებით. მადლობა რომ იყავით დღეს ჩვენთან ერთად. მე უკვე ჩვენს მსმენელს 22 საათსა და 20 წუთამდე ვემშვიდობები და ამ დროს დღის სპორტის ახალი ამბების შესახებ ვისაუბრებ. ესტაფეტა. ელენე ბილიხოძის სპორტული ток-შოუ. ესტაფეტა.